დღეს 22 საათზე. ხვალ 4 ოქტომბერს 8 საათზე ორი ამბავი გვაქვს. ოცნება აცხადებს არჩევნებში გამარჯვებას და ქუჩიდან აცხადებენ ხელისუფლების მშვიდობიანად დამხობას. ეს იქნება ის ერთადერთი დღე, როცა მთელი საქართველო იქნება გახარებული. ბასწოლ. ჩუმი ამბოხი. ძალაუფლების მიფუშვა ეს ამბოხი. სკამებიდან აგლეჯის ივენთი. ჩემნაირი ბევრი არ ყავს შედეგების დათვლაში. მაიკლ ჯორდანს მეძახიან ყუთში ხმების ჩაყრაში. ვხედავთ ყურილად ემზადებთ ვერ შეცვლით ქვეყნის კურსს რუსულსა. მიხეილ სააკაშვილი არის არჩეული საქართველოს პრეზიდენტი, ის არის მიხეილ სააკაშვილმა ისაუბრა ყველა ეროვნულ საგებთან. ამ ქვეყნის შვილი ხართ? თქვენი პრეზიდენტი არის თუ არა მიხეილ სააკაშვილი? ნეტავენის ყივილია ეს თუ უბრალოდ გაუაზრებელი წამოსცენა. ეგ ზუსტად მე არ ვიცი, მაგრამ ბიძინასთვის რომ სისხლის სამართლის დანაშაულია, ეგ ნამდვილად ვიცი. მათთან ჩემი ინფორმაციით ქალბატონო ირაკლი ღარიბაშვილიც დაკავებული, იმ ღამესვე მიატანინეს ფულის გარკვეული ნაწილი, დილით გამოუშვეს. იმ დღის განმავლობაში მისმა ცოლმა დადო სტატუსი ირაკლი ღარიბაშვილი ბიძინასთან ერთად. ამიტომ ნიშანი ეს არის რა, ეჭვმიტანილების სიიდან ვიღაცამ დადო სურათი ბიძინასთან ერთად, ესე იგი ფული მიტანილია და წიჭკა აქვს ბიძინას გაკეთებული. აი ამით მიხვდებით. არაფერი დაგვრჩენია, ქვეყანა გადასარჩენია, სანამ ზე უფასოდ ამოდი. პარასკევს გვალოს შოუ, პირველი იუმორისტული შოუ TV პირველზე. გადაცემის სპონსორია ბილიჩ 11, ბუნებრივი ინგრედიენტებით შექმნილი ინოვაციური, მსუბუქი ფორმულა შენი კანისთვის. ბილიჩ 11, კორეული ხარისხი PSP-ში. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. ნაკთი ნომერი 45, სილქნეტი 345, ახალი ქსელები 345, მარტივი 45.